ამ წესებში ბათუმი შერატონში აჭარის მთავრობა მედიის წარმომადგენლებსა და საზოგადოების წინაშე 7 თვის განმავლობაში განხორციელებულ საქმიანობას აფასებს. შეხვედრას ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე უძღვება. აქვე იმყოფებიან აჭარის მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, უმაღლესი საბჭოს წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციებსა და ბიზნესის სფეროში მოღვაწეებით. შეხვედრაზე გათვალისწინებულია საზოგადოების ინფორმირება მთავრობის საქმიანობის შესახებ, თუ რა გაკეთდა 7 თვეში და რა პროგრამების განხორციელება იგეგმება უახლოეს პერიოდში. ფორმატით ასევე გათვალისწინებულია საზოგადოების მოსაზრებების, შენიშვნებისა და რეკომენდაციების მოსმენა. ერთადი პრიორიტეტები, რაც აურჩია თავიდანვე იმაზე, ძირითად ყურადღება იმაზე გამახვილდება, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, ეს იქნება მნიშვნელოვანი, ასევე სოციალური საკითხები, რაც დღემდე პრობლემად რჩება კიდევ და სახეზეა ბათუმში და აჭარაში, ასევე მოქმედება ეკოლოგიაზე შექმნილი და გარემოს დაცვასაც შევეხები და იმ ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს, სხვა საგზაო დეპარტამენტი მასაც ასრულებს.